ეს არის ჩემი Android მოწყობილობის მთავარი გვერდი, სადაც ცენტრში გამოტანილია რამოდენიმე პროგრამა, რომელიც დაყენებული არის ამ მოწყობილობაზე, ხოლო ზევით შუაში ვხედავთ დროს. განვიხილოთ ღილაკები. ქვევით მარცხენა ღილაკი არის უკან დაბრუნების ღილაკი, მის გვერდზე ცენტრში არის შინ ღილაკი, ანუ ამ ღილაკის საშუალებით ხდება დაბრუნება მთავარ გვერდზე, პირველად წოდებული home ღილაკი, ხოლო მის მარჯვნივ არის ღილაკი, რომლითაც შეგვიძლია ვნახოთ ახლახანს გახსნილი პროგრამები. დავაჭიროთ შინ ღილაკს და დავუბრუნდეთ მთავარ გვერდს. მარჯვენა ქვედა კუთხეში არის ღილაკი დამატებითი პარამეტრებისთვის, ხოლო მარჯვენა ზედა კუთხეში ხელის ჩამოსმით ტაჩსკრინზე შეგვიძლია ვნახოთ პარამეტრები მოცემული მოწყობილობის, ნუ ამ შემთხვევაში ეს არის ტაბლეტი, სადაც შეგვიძლია ვნახოთ დრო, ბატარეის მდგომარეობა, Wi-Fi, Bluetooth-ი თუ ასე შემდეგ. ხოლო მარჯვენა ზედა კუთხეში არის ასევე შეტყობინების ადგილი, სადაც შეგვიძლია ვნახოთ შეტყობინებები გაშვებული პროგრამების შესახებ, ამინდის შესახებ და ასე შემდეგ. გააჩნია თუ როგორ არის დაყენებული პარამეტრები მოწყობილობისთვის. ზედა ზოლში ვხედავთ Google-ის წარწერას, მასზე დაჭერით შეგვიძლია გავხსნათ ძებნა, ანუ ავკრიბოთ რაიმე ტექსტი და მოვძებნოთ Google-ის საშუალებით. ამ შემთხვევაში მე დავაჭერ home, ანუ შინ ღილაკს და ვუბრუნდები მთავარ გვერდს..